მოსამართლე მანუჩარ ცაცუამ პარტია ფედერალისტების წევრი სამართალდამრღვევად ცნო შალვა ჯავახიას სიტყვიერი გაფრთხილება მისცეს. საქმე ეხება ტროტუარზე დგომას. ოცნების შინაგან საქმეთა სამინისტრო ამტკიცებს, რომ მან 18 დეკემბერს პარლამენტთან ტროტუარზე დგომით მოქალაქეებს გადაადგილებაში შეუშალა ხელი. ამ დრომდე ტროტუარის საქმეებზე სასამართლოს გადაწყვეტილება 9 მოქალაქის შემთხვევაში ჰქონდა მიღებული, 9-ვე სამართალდამრღვევად ცნეს, მათ შორის რეჟიმმა აქციების მონაწილეებს პატიმრობაც შეუფარდა, სხვების მსგავსად ხუთდღიანი პატიმრობა შეუფარდა მოსამართლემ პროტესტის აქტიურ მონაწილეებს ლუკა ნაგლიაშვილსა და მიშა ზაქარეიშვილსაც, რომელთაც წინასწარი მოთავსების იზოლატორები დღეს დატოვეს. რეჟიმი სამოქალაქო აქტივისტების გასამართლებას მომდევნო დღეებშიც აპირებს, ნაწილ მათგანს პროტესტის გამო სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობას დააკისრებენ. რეჟიმის მოსამართლეებმა 10-ზე მეტ დემონსტრანტს საქმის ადმინისტრაციული წარმოება შეუწყვიტა და საქმე განსახილველად შინაგან საქმეთა სამინისტროს გადასცა. დემონსტრანტებს შორისაა პოლიტიკოსი, ლეიბორისტული პარტიის წევრი ლაშა ჩხარტიშვილიც, რომელსაც რეჟიმი პატიმრობით ემუქრება. ეს შესაძლოა ერთწლიანი პატიმრობა იყოს. ლაშა ჩხარტიშვილი დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია. მოგესალმებით, საღამო მშვიდობისა. ხო, მადლობა მოწვევისთვის. თქვენ დაწერეთ სოციალურ ქსელში, რომ ერთწლიანი, აი ცოტა აქეთ მხარეს, ერთწლიანი პატიმრობა გემუქრებათ და გიპირებთ რეჟიმი, რომ ერთი წლით დაგაპატიმროთ. რა ქმნის ამის საფუძველს, რა შეტყობინება მიიღეთ თქვენ სასამართლოდან? ხო, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. მადლობა, რომ თქვენ პირადად განსაკუთრებით ყურადღება მიაქციეთ ამ საკითხს, იმიტომ რომ პრობლემა სერიოზულია, ჯერ საერთოდ ადმინისტრაციული პატიმრობა ტროტუარზე დგომისთვის, რა ვიცი, რუსეთში და ირანშიც კი ალბათ იშვიათად გამოიყენებოდა, საერთოდ თუ გამოიყენებოდა, იმიტომ რომ იქ სხვა მექანიზმი და სხვა ფორმები არსებობს ზეწოლის და ხშირად უარესი, რა თქმა უნდა, მაგრამ საერთოდ იმდენად აბსურდული და დრაკონულია ეს ნორმა, რომ ადამიანს გადაკეტვისთვის გამო კი არა, დგომის გამო იჭერენ ადმინისტრაციული წესით, ეგ უკვე პრობლემაა სერიოზული. ამ შემთხვევაში გაცილებით მძიმეა საქმე, იმიტომ რომ 10-მდე ადამიანს, არ ვიცი ზუსტად ეხლა მე რამდენიმეს ჩამოვთვლი, ყველას შეიძლება ვერ გავიხსენო და ბოდიშს მოვუხდი, ეს არის მამაშვილი მიქაიები, ეს არის ბაჩო კუცია, ეს არის ანა ბდეიანი, დავით ჭკადუა, ბაჩო კუცია ვახსენე, ხო შეიძლება ვიღაცა გამომჩი, ხო, ბატონი ვაჟა გაფრინდაშვილი, ექიმი, ცნობილი ყველასთვის კარგად, არ ვიცი რა პრინციპით აგვარჩიეს, ალბათ აქტიურობის ხარისხით და კიდე რაღაც სხვა პრინციპებითაც გამოგვარჩიეს და ჩვენ გვემუქრებიან ერთწლიანი პატიმრობით, ეს უკვე გადაწყვეტილებაში ჩანს, გადაწყვეტილება წამოვიღე, იმიტომ რომ ბევრი იმდენად წარმოუდგენელი ამბავია, რომ მართლა რა ვიცი, შინაურებიც კი ნელად იჯერებენ ამას, აი აქ წერია პირდაპირ. ეს არის უბრალოდ მინდა განახოთ, ეს მონოსამართლე, სხვას ვერაფერს დავარქმევ, თუ არის საშუალება ახლოდან ვაჩვენო, ეს ეტყობა თორნიკე კაპანაძე. ახალი პერსონაჟი გამოჩნდა, რომელსაც ეტყობა დაწინაურება უნდა ესეთი, ასე ვთქვათ, რეპრესიების, წარმოუდგენელი რეპრესიების განხორციელებაზე ხელის მოწერით, იმიტომ რომ როგორც ჩანს, გამოცდილმა სანქცირებულმა მოსამართლეებმაც ყველამ არ იქადრა, რა ვიცი, იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში, ნაწილი არ ჩანს იმ ცნობილი სანქცირებული პირებიდან და ეს ახალი პერსონაჟი გამოჩნდა. შესაძლოა ცოტა უფრო მეტი სჭირდებათ ახლა რაოდენობრივადაც ასეთი მოსამართლეები, რაღაც. არ მგონია, იმიტომ რომ ეს ჯერჯერობით იმდენი არა ვართ, რომ ის ექვსეული ცნობილი არ ანუ მაინც ფიქრობთ, რომ ვიღაცეებისთვის ეს სერიოზული პრობლემაა. იმიტომ რომ წარმოუდგენელი კონსტიტუციასაც სრულიად შეუსაბამობაში, კონსტიტუციაში წერია, რომ არ ჭირდება წინასწარი გაფრთხილება სახელმწიფოს იმის თაობაზე, რომ აქცია ჩაატაროს სადმე და მით უმეტეს ტროტუარზე, ხო და ამაზე ხელის მოწერა, ხო, ეს არ ვიცი, ეს ადამიანი ეტყობა, როგორც აი მაგალითად პოლიციელებს შორის ერთი გამორჩეული იყო და მე მგონი ერთ-ერთი ჩემი დაჭერით დაიწყო კარიერული აღმასრულა და მერე დაარქვეს გოგა ბინა მემანიშვილი გემახსოვრებათ ეს ადამიანი და ესე თუ ეტყობა ცდილობს ესეთი მოსამართლეების ხელით თვითონ მოსამართლე თავი გამოიჩინა თუ ის შეარჩიეს, ნუ ესეთი პერსონაჟი არსებობს რო ვიცოდეთ და ამას მოკლედ ამასთან გექნებათ საქმე. არა, ამან ესე იგი მოაწერა ხელი იმას, რომ ეს მისი აზრით არის სისხლის სამართალი. მით უმეტეს, როცა სასამართლოში შეიძლება სხვა დაგხვდეთ და არა არა ეს უკვე სისხლში არა, ეს ადმინისტრაციულმა თან ეს კანონი კიდე იმ მხრივ არის ჩახლართული ამბავია, მაგრამ საინტერესო რომ კანონის მიღებამდე ვიჯექით მე და თქვენ პატიმრობაში ქუჩის სავალ სამანქანო ნაწილზე დგომის გამო და იმას გვითვლიან პირველ დარღვევად. და ის ამ კანონის მიღებამდე ხდებოდა. ერთმანეთს როგორ დაუკავშირეს და განმეორებითობა როგორ მიიღეს, ეს ცალკე თემა. ძალიან უნდა ხო, ანუ ის რომ მიიჩნიეს სამართალდარღვევად და დაგაპატიმრეს, იქიდან ითვლიან განმეორებითობას. იმას დააფუძნებენ ახლა ამ ამბავს. ანუ ეს არის განმეორება ნიშნავს ტროტუარის მიღებამდე არსებული დარღვევას, რომელიც ნიშნავს კანონის სანამ არ იყო როგორ გავითვალისწინებდით გაურკვეველია, ახლა გავითვალისწინებთ თუ არა სხვა საკითხია, მაგრამ ნუ აი ეს არის ჩანაწერი. მე უბრალოდ აი ეგრე გადმოგცემთ ამას, შეგიძლიათ ყვითლად სულ სამი სტრიქონია, შეგიძლიათ თქვენც გაიცნოთ და სამართალდარღვევის საქმე შეიცავს სისხლის სამართლის ნიშნებს, რის გამოც ლაშა ჩხარტიშვილის მიმართ დაწყებული ნომერ რაღაც ადმინისტრაციული სამართალდარღვევის საქმის წარმოება უნდა შეწყდეს. და შემდგომი რეაგირებისთვის გადაეცეს შინაგან საქმეთა სამინისტროს ქალაქ თბილისის პოლიციის დეპარტამენტს. ანუ სისხლის სამართლის ნიშნები ტროტუარზე დგომაში დაინახა აი ამ ადამიანმა ბრჭყალებში, ჩემს ქმედებებში. ნუ ეხა რაზეა საუბარი? დიქტატურის დამყარების სერიოზული მცდელობა. ეხა დღეს სანამ შემოვიდოდი ეთერში გზაში წავიკითხე, რომ უკვე რაღაც არასამთავრობოების წინააღმდეგ კიდევ უფრო მკაცრი განმარტებულობა მიიღეს, სამართლით ემუქრებიან მათაც. ანუ ცდილობენ ყველა ადამიანი, რომელიც აქტიურია ამა თუ იმ ფორმით, იქნება ეს აქტივისტი, იქნება ეს პოლიტიკოსი, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, უბრალოდ მოქალაქე, უბრალოდ რა ეხა არ მოყვარს ეგ სიტყვა, ნუ მოქალაქე შეიძლება ორგანიზაციულად არ იყოს წარმოდგენილი, აქტიური მოქალაქე, ყველა შეაშინონ და საბოლოო ჯამში აქ რაღაცა რუსული თუ კიდევ უარესი ტიპის დიქტატურა დაამყარონ. კიდევ უარეს რო ვამბობ, რას გულისხმობ, იცით დღეს გამოქვეყნდა ეგ საქსტატის მონაცემები იყო და სოფლის მეურნეობაშიც კი რაღაცა კატასტროფული მდგომარეობაა, რომლითაც ამაყობდნენ, ჩვენ უნდა განავითაროთ სოფლის მეურნეობა, გვახსოვს წინამორბედი უარყოფა რატომღაც სოფლის მეურნეობასთან მწყრალად იყო და ესენი განვითარებაზე საუბრობდნენ და რაღაცა 10%-ის ფარგლებში არ იყო ადგილობრივი წარმოება უკვე კიდევ უფრო დაცემულია, ხო? ჩვენ შეიძლება გავხდეთ უკარტოფილო ბელორუსია, რა ვიცი, უგაზო რუსეთი, უნავთობო და უტერიტორიო აზერბაიჯანი, მე ვასახელებ ისეთ სახელმწიფოებს, სადაც ნუ მეტნაკლებობით, მაგრამ ძალიან მძიმე მდგომარეობაა დემოკრატიის კუთხით, ხო? მაგრამ მათ აქვთ ეს სოციალური მხარე მაინც მოგვარებული, ჩვენთან ეგეც არა გვაქვს და ეხლა არ შემიძლია იმ ფასების თემას არ გამოვეხმაურო, ერთ-ერთს დავამატებ, რომ ივანიშვილმა შეაშინოს პატიმრობით საკუთარი პრემიერები, პრეზიდენტები, რა ვიცი, ისინი რა ქვია, მინისტრები და ასე შემდეგ, ყველა როლის შემსრულებელი იყო. ვიღაცებს ვინც დაიჭირა შეშინებაც არ ჭირდება, პირდაპირ აღიარებენ. ხო, აღიარებენ, სხვას ხელს ადებენ და რა ვიცი, რაღაცა ცუდად იქცევიან ძალიან და საქართველოში ტროტუარზე დგომა ერთ წლამდე პატიმრობით შეიძლება დასაჯონ, მაშინ როცა მაგალითად დღეს გამოუშვეს ადამიანი, რომელსაც რამდენიმე მილიონის მოპარვა ბრალდებოდა, მაგრამ ვიღაცაზე ჩვენება მისცა, ამ ფულის ნაწილი ჩაიტანა პატრონთა და ბატონთა. გირაოს თანხაც არის მნიშვნელოვანი, ნახევარ მილიონს იხდის ამ გირაოს. საინტერესოა, საიდან ხო? ბებიამ დაუტოვა, ბაბუამ დაუტოვა, ან თავად ივანიშვილის თანხების წარმომავლობას ფრიად საეჭვოა, მაგრამ მის გარემოცვას საიდან შეიძლება ეს თანხები ქონდეს, ივანიშვილი ამდენ თანხას რო არ აჩუქებდა, ყველა ვიცით, ხო? ეს არის ჩვენ ჯიბიდან ამოღებული ფული. ხო, ფასებთან დაკავშირებით. ხო, აი ფასების საკითხს რო არ შევეხო, არ შეიძლება, მით უმეტეს ეხლა ეს ჩვენთვის ლეიბორისტებისთვის და მემარცხენეებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. ჩვენ გვყავს ხელისუფლებაში ფსევდო მემარცხენე პარტია. ამაზე ხშირად მემარჯვენეები გვედავებიან, აი თქვენ მსგავსი შეხედულებები აქვთო. რაში დაინახეს არ ვიცი. 13 წელი აკეთებდნენ საპირისპიროს, აგრძელებდნენ და ამყარებდნენ ოლიგოპოლიებს და მთავარი ოლიგოპოლისტი საქართველოში არის ოლიგარქი, მთავარი ოლიგარქი ივანიშვილი. მთავარი ოლიგოპოლისტი არის მთავარი ოლიგარქი ივანიშვილი, რომლის გარეშეც ვერანაირი კარტელური რატომ წამოიწყეს ეს ფასების თემის აქტუალიზაცია? შეთანხმება, სხვა შორის სიტყვა კარტელს აღარ ახსენებენ, იმიტომ რომ ნათელი იქნებოდა რომ კარფურის გარეშე, ჯეფა თუ ქვია თუ არ ვცდები, ჯეფას გარეშე, ევექსის გარეშე და მასთან დაკავშირებული კომპანიების გარეშე, პირდაპირ თუ არაპირდაპირ დაკავშირებული კომპანიების გარეშე კარტელი ვერ იარსებებდა, მსხვილ მოთამაშეებზეა საუბარი. შესაბამისად, მათ ორი მიზანი აქვთ. ერთი რომ კიდევ უფრო შეავიწროონ, ასე ვთქვათ, კონკურენტები, რომლებიც არსებობენ ამ მასთან შეთანხმებით, პირდაპირ რო ვთქვათ, ესე არ არის, ნუ ყველა ვიცით, რომ ეს კარტელური შეთანხმება რეალურად ქვეყანაში სამწუხაროდ არსებობდა, არსებობს და კიდევ უფრო გამძაფრდა ივანიშვილის პირობებში, სხვა ხელისუფლებების და რეჟიმების პირობებშიც იყო და კიდევ უფრო მეტი წილის წაღება უნდა ივანიშვილს, ასე ვთქვათ, საკუთარი თავისაკენ ერთის მხრივ და მეორე მხრივ უნდა თან ეს შემოგვასაღოს ჩვენ მემარცხენე მიდგომად, რომ თითქოს და ის ზრუნავს იმაზე, რომ რაღაცა რეგულაციები შემოიტანოს ამ სფეროში. და პროპაგანდისტულად გამოიყენოს ეს თემა. და სამწუხაროდ ოპოზიციის რაღაცა ნაწილი ამ ნაწილს საერთოდ არ საუბრობს და ისე გამოდის, რომ ივანიშვილი გამოყავთ ძალაუნებურად რაღაცა ხალხის ჯიბეზე მზრუნავ რაინდად და თვითონ გამოდიან ულტრამემარჯვენე რაღაც ეკონომიკური მოდელებით, რომელსაც ხალხი ვერ იგებს. სინამდვილეში მეგობრებო, რა თქმა უნდა, რეგულირება შეიძლება, ოღონდ ეს უნდა იყოს კანონმდებლობაში და არა რაღაც კომისიებში. რომელი ფასების კომისია? მაშინ სად არის ხელფასების კომისია? მოდი ავიღოთ. თუ ფასების კომისია უნდა იყოს, აბსურდია, კანონში უნდა იყოს სინამდვილეში და არა კომისიაში საქმე, მაგრამ თუ ფასების კომისია, მაშინ მოდი ხელფასების კომისიაც შევქმნათ და გავარკვიოთ, რატომ შეიძლება ქონდეს დეპუტატებს 12-დან 14-16 000 ლარი, რატო შეიძლება ქონდეს ყოვლად უსაქმურ და რაღაც ძალიან საეჭვო რეპუტაციის, მე თუ მკითხავ დამნაშავეს იგივე ქალბატონ თურნავას ორჯერ მეტი კიდევ 32 000 ლარი და რომ დათვალეს 300 პენსიონერის ტოლფასი ღირებულების მქონე ადამიანი, რატოა მაგალითად თურნავა და რატოა 150 პენსიონერის ტოლფასი პირობითად, ხე შეიძლება ციფრები ზეპირად გაანგარიშება შემეშალოს, მაგრამ ათეულჯერ და ასეულჯერ მეტს რატო იღებენ ეს ხალხი, ხო? არ შეიძლება ესეთი სხვაობა არსებობდეს. ჯერ ერთი, მე არ დამავიწრება ივანიშვილის ზეპირი დაპირება, მე მგონი პროგრამაში ესე ღიად პირდაპირ არ ქონდა გადატანილი, გახსოვთ რას ამბობდა? ჩვენო სააკაშვილის პირობებშიო არასწორად ითვლებაო საარსებო მინიმუმი. სწორი იყო ამ ნაწილში, ჩვენო გადავიანგარიშებთო და რეალურ საარსებო მინიმუმზე ნაკლები არ იქნება არც შემწეობა და არც პენსიაო. და დღეს 250 ლარის ფარგლებში ლარია ფიგურირებს ეს ამბავი. შესაბამისად, ეს არის მორიგი შოუ ივანიშვილის ორმაგი მოგებით, თუ ვაცლით მას პიარულად. ერთის მხრივ მას უნდა რომ დამატებით წილი წაართვას ამ ოლიგოპოლიის და ამ კარტელების სხვა მოთამაშეებს და მე. და. ნაკლები დაუტოვოს, მეორე მხრივ უნდა ჩაითვალოს ვიღაცის თვალში, რომ ის კი არ არის მთავარი პრობლემა და მისი კარფური და მისი ორი ნაბიჯი და ასე შემდეგ, არამედ პრობლემაა სხვა კომპანია. კი ბატონო, რომელიც ასევე პრობლემაა, რა თქმა უნდა, მაგრამ ის არის მთავარი მაკონტროლებელი და მთავარი ფიგურა როგორც პოლიტიკაში, ასევე ბიზნესში. მესმის და მინდა ამ შეკითხვაზეც მოვასწროთ პასუხი. სხვათა შორის უნდა ვთქვა, აი ტროტუარების კანონთან დაკავშირებით ეს მინდა რეპლიკის სახით, ასე ვთქვათ, მაყურებლისთვის, როდესაც საავტომობილო გზის გადაკეტვის საბაბით იჭერდნენ ხალხს, იქ მოსამართლეები ეუბნებოდნენ, რომ აი ტროტუარზე რატომ არ გადადიხართო და ახლა და იქ გააპროტესტეთო და ახლა, როდესაც ტროტუარების კანონით ასამართლებენ ხალხს, ის მოსამართლეები ხვდებიან, რომლებიც ამას ეუბნებოდნენ ადამიანებს და რაც მთავარია, იჭერენ ეს მოსამართლეები თავისი სიტყვები, რომელსაც ამბობდნენ სასამართლოზე, ახლა იმ სიტყვებით იჭერენ ხალხს. მე ამ პროტესტზე მინდა გკითხოთ, რა სჭირდება ახლა პროტესტს იმისთვის, რომ პროტესტი კი არ იყოს თავდაცვის რეჟიმში, არამედ ქართული ოცნება იყოს თავდაცვის რეჟიმში და დასუსტების რეჟიმში. რა თქმა უნდა, მეტი ორგანიზება ჭირდება, მეტი რესურსები ჭირდება, არ იქნებოდა ურიგო, მაგრამ ეს რესურსიანი ადამიანები, აი ეხლა იმ მარკეტები რო ვახსენეთ, უმცროსი პარტნიორები ამ კარტელებში, სხვა რამებით რო იყვნენ დაკავებული, ეხლა საკუთარ ტყავზე იგზნეს და არ ვიცი ეხლა როგორ აღიქვამენ და რა რეაქციას მისცემენ ამ იმას, რომ ესეც საჭიროა მინიმალური რესურსი, მაგრამ შიშველი ხელებით რაც შეგვიძლია, ვინც ვართ, მადლობის მეტი არაფერი მეთქვის, ვინც იქ დადის ყოველ საღამოს ეხლაც ვაპირებ აქ წასვლას და შენც მადლობა, იმიტომ რომ შენც როგორც რიგითი აქტივისტი იყავ იმ დღეს და მიკროფონით ხელში არ გაიკეთები, ეს უბრალოდ სამოქალაქო, ასე ვთქვათ, პროტესტის ფორმა იყო და აქტი იყო, როცა მოხვედით დადექ ჩვენთან ერთად და ამის გამო პატივი რომ მოიხადე, ხო? ეს გზაც ბევრმა უნდა გავიაროთ, მასობრიობა ამ თვითგანწირვის, თუნდაც, რა ვიცი, სასურველი ადმინისტრაციული იყოს, ეს მნიშვნელოვანია და ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, საერთაშორისო სანქციები, რომელიც იგვიანებს სამწუხაროდ, მაგრამ დღეს არის ხო არ ვცდები, ხო, გირგვლიანის მკვლელობის დღეა და ადამიანებს განსაკუთრებით, ვინც ამ ხელისუფლების ამომრჩეველი იყო, მინდა კარგად გაგახსენოთ. 2016 წლის შემდეგ განსაკუთრებით, ეხლა მით უმეტეს, როცა ღიადროსული გახდა რეჟიმი, მე არ მესმის არც ერთ თქვენგანის, ვინც პოლიტიკაში იყავით ივანიშვილთან ერთად 16 წლის შემდეგ, ან მისი ამომრჩეველი იყავით, იმიტომ რომ მურუსიძე და გირგვლიანი იყო წინა მორბედი რეჟიმის და ის სასამართლო იყო მთავარი დანაშაული, მე ვიტყოდი და არა პრობლემა და შეცდომა, ასე რომ გაუგებარია რატო შეიძლება ადამიანი ერთ დღეს ცხონებულ სანდრო გირგვლიანს, ცხონებული ნენუქიძეს ახსენებდეს და სამართალს დღემდე ითხოვდეს და ამ ადამიანის, ასე ვთქვათ, იქ ყოფნას არ აპროტესტებდეს, მეორე მხრივ სრულიად გაუგებარია, ხომ? არ არსებობს ადამიანს არ მოეთხოვოს პასუხი სამართლებრივად და ერთი რამის დამატება მინდა დღეს რაღაც თეორიებს ავითარებდნენ სხვათა შორის და იმის გაგრძელებაა, რომ თურმე კორუფციის გამო ადამიანები კი არ უნდა დავაპატიმროთო, მაგალითად გამოსასწორებელი სამუშაოებით შეიძლება დავსაჯოთო და ასე შემდეგ, ხო, ოპოზიციის მხრიდან იყო ესეთი თეორიები. იცით რა, არ შეიძლება ქვეყანაში ისჯებოდეს მშიერი ნემსის ქურდი და არ ისჯებოდეს მაძღარი აქლემის ქურდი. ამიტომ ჩვენი ამოცანა უნდა იყოს დავასრულოთ ეს რეჟიმიც, რა თქმა უნდა, მათ შორის იმიტომ რომ პრორუსულია, იმიტომ რომ ყველაზე ყაჩაღია, ეს არ ნიშნავს, რომ სხვები კარგები იყვნენ, ვინც იყო მათ მიმართ სამართლიანი პრეტენზიები არსებობს, ყველაფერი მივიყვანოთ მრავალპარტიულ მმართველობამდე, რის გარეშეც ვერ იარსებებს აი ამნაირი სასამართლოს გარეშე სხვა და სამართლიან სასამართლოში წარმოუდგენელი იქნება ერთის მხრივ ფასების პარლამენტში გარკვევა და არა კანონით გარკვევა რაღაცა ფსევდოკომისიებით და მეორე მხრივ ადამიანების დაჭერა იმის გამო რომ საკუთარ აზრს თუნდაც ზოგიერთი არასდროს გამოხატავს და ერთს დავამატებ ბოდიში ვიღაცას შეიძლება გონია და ამას ავითარებენ ამ თეორიას რომ ჩვენ არა მარტო ამ აქციებზე ვზღუდავენ ხვალ და ზეგ და ჭიათურა ამის კარგი მაგალითია სხვა თემატურ პროტესტზეც ადამიანებს დაგიჭერენ თუ არ მოეწონებათ თქვენი აზრი, თქვენი აზრი არ მოეწონებათ უკვე ჭიათურელებს სოლიდარობა და სხვასაც დაიჭერენ. თუ დიდი მადლობა. შევარჩეთ აქ. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მეტი კოორდინაცია ყველა თემა მიდის ბოლოს არასწორ დანაშაულებრივ მმართველობამდე. კი ბატონო, გმადლობთ. ივანიშვილის რეჟიმს. ლაშა ჩხარტიშვილი, ლეიბორისტული პარტიის წევრი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.